ზუგდიდობის აღსანიშნავად სახალხო დღესასწაულ შეუერთდა დავით უსფაშვილიც. პარლამენტის თავმჯდომარემ ქალაქის ცენტრი დაათვალიერა და ადგილობრივებს ესაუბრა. დღესვე დავით უსფაშვილმა ზუგდიდში რესპუბლიკური პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი გოგა თოდუა წარადგინა. ჩამოვედით იმისთვის, რომ მიულოცოთ ყველა ზუგდიდელს ეს დღე, მიულოცოთ მეტი თვითმართველობა, იმიტომ რომ ქალაქი ზუგდიდი, რომელიც ჩვენი გადაწყვეტილებით გახდა თვითმართველი ქალაქი, იქნება უკეთ მართული. ჩამოვედით იმიტომაც, რომ ხარი დაუჭიროთ ჩვენს კანდიდატებს საპარლამენტო არჩევნებში, გამგებლის არჩევნებში, საკრებულოს არჩევნებში. გიორგი, ირაკლი, დავითი აგერ არიან რესპუბლიკური პარტიის კანდიდატები, რომელთა გამარჯვება, წარმატება წაადგება ზუგდიდს და ზუგდიდელებს, არა მხოლოდ რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენ.